Ქვემოქმედება მოქმედება საქართველოში დიდი ხნის ისტორია აქვს, თუმცა ბოლოდროინდელი ეკონომიკური გაჭირვებიდან გამომდინარე იმ ადამიანების რისკი, რომლებიც მზად არიან გაჭირვებულ ადამიანებს უანგაროდ დაეხმარონ, არც ისე დიდია. Სულ ცოტა ხნის წინ კითხვის გამავრცელებელმა საზოგადოებამ საქველმოქმედო ფონდი ბორანი დააფუძნა. Ფონდის მუშაობის პრინციპი საკმაოდ ორიგინალურია, ნებისმიერ მსურველს შეუძლია ინფორმაცია საკუთარი საჭიროების შესახებ საგანგებო ვებგვერდზე გამოაქვეყნოს, გადაწყვეტილებას დაფინანსების შესახებ კი უშუალოდ ინტერნეტ რესურსის მომხმარებლები მიიღებენ. Მადრესაში ფონდ ბორანის დამფუძნებელი ლევან ღამბაშიძე და ნათია ჯიბლაძე. Დაგამშვიდობისა, მადლობა მოგზაურობისთვის. Ძალიან კარგი იდეაა, აი როგორ დაიწყო, რატომ მოგივიდეთ საერთოდ თავში ეს საკითხი? Თქვენ დასასწრებში ბრძანეთ, ხო, შესავალში, რომ არის ძალიან დიდი რაოდენობა ადამიანებისაც რაიმე საჭიროება გააჩნია საქართველოში და რეალურად ბევრად ნაკლები ადამიანებისაც დახმარება შეუძლია. ისაც დახმარება შეუძლია. ეგ არ ვიცით სინამდვილეში, ეგეც არის, ხო, ანუ ჩვენი კულტურის ნაწილი არ ვიცი რა მომენტში მაგაზე ვიფიქრია, რომ ჩვენ ხშირად არის თორე ქვემოქმედება, როგორც ასე. Dar ჩვენ ვიცით, რომ თქვა სხვადასხვა რაღაც უბედური შემთხვევების დროს, ან სტიქიების დროს, ევროპელები, ამერიკელები, თქვა ცივილიზებული სამყაროს მოქალაქეები, ასე თქვა, ისინი იჩენენ ამ მოქალაქეობრივ აქტივობას და ქვემოქმედება არის მათი რაღაც მოვალეობა. Ანუ თქვა ჰაიტიზე რო წავდება იქნება თუ ქარიშხალი, ისინი რეკავენ, გადარიცხვენ პულს და ასე შემდეგ. ჩვენთან ეს ჯერჯერობით არ იყო ასე, ყოველ შემთხვევაში არ შეიმჩნეოდა. Ну, гуни историулад იყო ლევან არდაგეთანხმები. Კი, არა, ხო, რა თქმა უნდა, რაღაც თვითგადარჩენა, ანუ თემი მაგას გულისხმობდა, რომ ყველა ერთს ეხმარება და ეხლა რამდენად კარგი იყო თემი და რამდენად ხო, ანუ თემი მცირე საზოგადოებაში კი ბატონო სოფლად გასაგებია, ეგ კულტურის საუბრობ თქვა მაღალი კულტურის დონეზე და შეიძლება თქვა, რომ საუკუნის დასაწყისში ესეთი რამე იყო. Რომ მთელი წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების აქტივობა მეტი აფეი არა თუ არა ეს ქვემოქმედება. ისინი თავის საკუთარ სახსრებს გასცემდნენ იმისთვის, რაც მიაჩნდათ, რომ მნიშვნელოვანი იყო. მათ შორის ხალხის დახმარება, ხო? შესაბამის მაგრამ ნუ წვეტა არის ფაქტია, ჩვენ თქვა საბჭოთა კავშირი ერთი, როდესაც სხვა აკეთებდა ყოველთვის მოქალაქის მაგივრად რაღაცებს და მოქალაქი გადავიდა პასიურ პოზიციაში და ის ელოდებოდა თქვა სხვადასხვა ინსტიტუციებისგან, თქვა პარტიისგან, რომ ის მოგვარებდა ყველაფერს, შემდეგ თქვა სამოქალაქო ომები, როდესაც უკვე მოქალაქე როგორც ასეთი ალბათ ძნელია ვისაუბროთ პასუხისგებლობის თავზე მოქალაქზე და დღესდღეობით როცა უკვე სახელმწიფოს კონტურები იკვეთება და ნელ-ნელა ჩვენც როგორც მოქალაქეები ვყალიბდებით, ასე თქვა, ჩვენ ჩათვალეთ საჭიროდ, რომ ქვემოქმედებაც გამხდარიყო ერთ-ერთი ღირებული. Да, я აღმოჩნდა, რომ არის ჩვენში ეს, მე შევედი თქვენ მოგვიგულზე, დღეს ვათვალიერები და საკმაოდ ბევრი კონტრიბუტორი ხარ. Я საბედნიერად აღმოჩნდა, რომ ეს რეალურია, ჩვენი პროექტი განხორციელებადია. 5 თვეა თებერვლის თებერვალში დაფუძნდით ჩვენ, თებერვლის შემდეგ გვარსებობთ და 17000 ლარამდე გვაქვს უკვე თანხა გადმორიცხული და რეგისტრირებული ყავს 55 თუ არ ვცდები მებორნე და აქტიურად ჩაერთვენ ჩვენი ჩვენ და არ ველოდებოდით ამ ხელ აქტიურობას და აქტიურად ჩაერთნენ ჩვენი ნაცნობები, მეგობრები და ზოგადად საზოგადოება ამ საქველმოქმედო საქმეში. განსაკუთრებული რეკლამა არ აქვს, როგორც მომხდები, ანუ რაღაც ადამიანები ერთმანეთს ეუბნებიან, უბრალოდ ამ რესურსის არსებობის შესახებ. ჩვენ ინფორმაციას გავრცელებთ ვებგვერდის საშუალებით, გვაქვს ვებგვერდი და Facebook სოციალურ ქსელებში ხდება ინფორმაციის გაშუქება ჩვენი ვებგვერდის და საქმიანობის შესახებ. კარგი, მოდი ვიკითხავ, რატომ ბორანი, საიდან წამოვიდა სახელი? ეს თვითონ იმ ფუნქციიდან გამომდინარე, რასაც ჩვენ საქონგუთ ფონდი ასრულებს. ანუ ჩვენ თვითონ არა ვართ ესეთი მილიონერი პიროვნები, რომლებიც თვითონ გავცემთ დავაქმეთ მაშინ კამბაშზე ჯიბლაძე და ასე შემდეგ. ჩვენ ვართ შუამავალი იმ ადამიანებს შორის, ვისაც რაიმე სჭირდებათ და იმ ადამიანებს შორის, ვისაც დახმარება სურს. ჩვენ ვსაუბრობთ, რომ არის თუ არა ეგეთი ხალხი, აღმოვაჩინეთ, რომ არის და ძალიან მიხარიათ თვითონაც, რომ მუხარიათ, იმიტომ რომ ეს ბორანი გახდა მათთვის საშუალება, რომ გახდნენ ის, რაც უნდოდა. როგორ მუშაობს სისტემა? ნათია ლევან, რომელიმე აღვიხსენოთ, ძალიან ბევრ ადამიანს სჭირდება დახმარება, როგორც თქვენ. როგორ გამოიყენოს ეს რესურსი? რა არის პრინციპი მისი მუშაობა? ესე იგი, ჩვენ ვებგვერდზე ვანთავსებთ ინფორმაციას, ვთქვათ, ადამიანს აქვს საჭიროება, მოვიყვან მაგალითს სიტყვაზე, მაცივარი, ვთქვათ, არა აქვთ ოჯახში, ჩვენთან მოდის ინფორმაცია ამის შესახებ, მივდის ჩვენი ჯგუფი, მივდივართ გადასამოწმებლად, ვამოწებთ ამ ინფორმაციას, ვიღებთ ფოტოსურათებს და ვანთავსებთ შემდეგ ვებგვერდზე, ვავრცელებთ ამ ინფორმაციას Facebook-ს, სოციალური ქსელების მეშვეობით ვებგვერდზე იდება და შემდეგ ვისაც აქვს სურვილი, შეუძლია შევიდეს, ამოირჩეს რამოდენიმე პროექტი დევს, არჩევნის საშუალება აქვს ფილანტროპს.
Da, și uzgăs, tavistu, sasurul, tanha, tanha și arăși, și zgudul la irtilari, din dat trebuie, ar fi ziram din surul de ecneba, și uzgă, ca da, ori, ca da, ehmaros, am concretul, adamie. Asta nu stă criteriul meu, bine, adamie, ne bis și sarceot, visas, dahmare, bai, sarceot, bai, dahmare, bai, sithos. Ho, ai, esaris, centris, anu, e, ha, alib, debit, hutituia, cen, sfamul, ne bi condas. Am primit, bita, tot, cu at, merom, oxerotru, mindam, condes, salvisi. Tweet? Da. Arat, nu, Macintosh. Da, ești niutișe cu asta, sătzoli cu rida, când au tăiat dar tu sula do băgem mate băi exodjar, simplu imișen trucași, ești sătzoli, orsă tu leni arăpăr și argamunt că lucrat sânsa taico, dar am întoc miuret când au tăiat trebuie exul tu băgem mate băi beneficiat trebuie de nimba, zidit atas slaram, de mașin trucași. Da, nu e spus. Acum pare că arii zidit atat, tu dați spre când au credut că proiectul și mai e zărat sau jaho niutișe. Nu mă tocmai bine că am întinat, magam și este un da icos, israt adamian și uțului sătzoliul piropas, ră anu. Cam un job este, scuza, cei ver finanțe, deci ce ni-a dat scotile bare, se poate scoate cuna lupa, mi-a trebuit să ai procese, să ai garantire, bulda se șende, mi-a scoate harjua dragațe, să o să șeșa, să ai coibi da se șende, am asta ce ni-a dat, ce Amito, ce ni-a dat scotile, se poate zirti niuti, rața da mi-a scris debată, isto me kneba, mi se scorba, e kneba ukete, si ta ce ni-a scoate lep, si mi-a anu șede ghiari smarti, o tana hvadi, ima da mi-a nebiști sa, mi-a scoate ehmare. Am ce trebuie și tu, e robust, mi-e burne, bine, se scoate rol, gantare, bihar, trebuie. Nu știu bine, mi-am spus adamieni. Am spus că vreau virtual, timp adamieni, spus că mod honest pe internet. Să ai zis, da, ușalot, meșe mizlia, virtu, vizda, vehmaro, im ceamul atvari. Hora, ați scriteri, nu știu care ai, dar din pire, uproa, mașcindeva, uproa, mașcindeva. Anu, ho, e saris, e terti ganas hobby, în zambe, uri, cu axhas, acum, de pondovi, scan ganas hobby, ma e terti aris, o desam, ce n-ar tavazot, mop mare, bel, sunt cu ați sias, tot când ce n-ar mogoțit pul, de ce n-ar gata, ați spus, prietene, mi-am spus, ce n-ar ni sia, gopste, mi-am spus, prietene, da, o finanțev, ne bismi, oila, dacă ați putut lebe, de tirați, mă mare, mă ariți, s-a ris, cu telefonist, numeri, ima da mieni, sfa, lela informația, zic, am ucrat nebuli, im, vin scadariți, ho spus, ce nimeni mă mare, pe rezultate, ți si slari, rui, cadariți, hatavis proiect, cim, tu ai sa heba, momentul urat, ți scadariți, ho romohta, ta misia, trogorski proiect, ți sul deba, ce n cu atât rigis mi-a făcut chiar, rogorski, cu atât este proiect, da sulta, și gro, tan, ha, am proiect, ți sul repta, mi-a fost, zustat, da, ჩვენ გადაწყვეტილებებს არ ვიღებთ, არც ვთქვა ვისუნა და დავეხმაროთ, არც ვთქვა რამდენსა დავეხმართ და ვითი, იმიტომ რომ ოჯახი გვეუბნება რა საჭიროება და რა კონკრეტული პრობლემის გადაწყვეტა შეგვიძლია ჩვენ. Natia, tu ești uriaș, gasamgelos, am tipis pe msahul. Ana, ce gasamgelos, ana. Ana, ce gasamgelos, ana. Ce autoeltro, arik neboda, ostoși ametaze, sorry, tu cat mogut hova, da mi-e nebiscan, i se tira. Nu, cum am reușit, de msahul e bazut, tu mai inci romas, da, mi-e domnul interes. Хорошо, Мариста, მაგრამ ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ. ვიღაც უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში ეს ჩვენი ის ყოა ქვიან ნება და აუცილებლად ეს უნდა გააკეთოთ. ძალიან დიდი მადლობა ლეონა თე წარმოთებას გისურვებ, წარმოთებას უსურვებ ყველა იმ ადამიანს, ვინც თქო ჩემ მოდის თქვენ საიტზე. ვეცდები რომ ეს რაღაცნაირად დაგეხმაროთ ერთ-ერთი თქვენი როგორ ფილანთროპი ხართე, არა ფილანთროპი ძალიან დიდი სიყვარული. მე ვარ. გაგვიხარდება თუ შემოგვერთდებით და შემოგვემატება ერთ მე. ძალიან დიდი მადლობა. უბრალოდ ვიტყვი რომ ნებისმიერს ვისაც გაგიჩნდა სურვილი დაეხმაროთ იმ ადამიანებს ვისაც თავის რუეს ახალგაზრდები ეხმარებიან, უნდა შეხვიდეთ ვებგვერდზე borani.org, ხო? ხო, borani ისე ინგლისური ასოებით, მაგრამ ქართულად ჩაოლებ.